شون ادیاسانی اخری از زمانی تا کامو شون یه سری سوداناشاو دی عربیسی اره Electronic University at Theatas Zemeti Helmotere Upe Arsebobs, Hekhel Dawits Getuke Helmoterebi, Samegreloshit, Dami Martau Diplomatic Corpus Ratak, Taugone Blevikness Gantau Suplebuli, Tengis Gunava, Romel Tsaris, Politikuri Patimar. I'm Motholit, Emitom Rom, Sazugado Basminda, Congratulat Mimarto, Adamians, Romel Sats, Tormeti, Tona Satsovis, Gank Arguis, Upleva, Condat, Opizialura, each Eren Summit, Tona Satsovis, Mitusebistus. ეს უკვე არც არანაირი ლოგიკაში ჯდება და ეს უკვე მარაზმში გადაიზარდა. ის არის პოლიტიკური პატიმარი, ის არის ადამიანი, რომელიც რუსეთის ჯარს დაუდგა პირდაპირ, კერდით გადაეფარა სრული პასუხისგებლობით, მინდა ვთქვა, საქართველოს და სამეგრელოს აი ამ საზღვარზე და აი ამის გამო ის ჯდება დღეს თენგიზ გუნავა, იმიტომ რომ ოკუპანტებს წინააღმდეგობა გაუწია და დღევანდელი მთავრობა ასრულებს პუტინის პირდაპირ დავალებას. Таймас одесгац боло უნდა მოიღო. ძალიან მოკლე კომენტარი მინდა გავაკეთო. თენგიზ გუნავა არის მაინც დავიჭერის პრინციპით დაჭერილი, იმიტომ რომ მაინც ვერ დაიჭერეს იარაღით, ვერ დაიჭერეს წამლით, ვერ დაიჭერეს ვენარაირი სხვა მეთოდით და მას რაღაც აბსურდი მოუგონეს, თქოს და 3 ტონა бенზინი მან რაღაცას რაღაც გახარჯა.